გასავალი, ნიღბებს დიდი გასავალი, მასალა განავალი, ქალაქში კარნავალი, პროცესია კარდა კარნავალი, მცირე ინტერვალი, სორო დასამალი, მორჩილება, ჩვეულება, პატივშეცემული გვამების წვეულება, ეს კასრი არაფერს მეუბნება, არა და არ შემიძლია შებრუნება, თუმცა ორი ხელით მესალმება, მაგრამ მოკითხვა დიდად ეზარება. პირნათლად მოიხადა ვალდებულება, შეასრულა დანიშნულება და წავიდა. მე ყოველთვის ვრჩებოდი მარტო და მიკვირდა რატომ, ახლა ვიცი და არ განვიცდი. ჰიუგო ამბობს, ადამიანს მოდგმით ეშინია ყველაფრის, რაც მას არ გავს, რაც არ უნახავს, რაც უცხოა თვალისთვის. ხშირად მავიწყდება, რომ სხვები ისე არ მიცნობენ და შესაბამისად, ისე არ აღმიქვამენ, როგორც მე ჩემს თავს. მე სამკუთხედის გარეთ ვარ. ბერმუდის სამკუთხედის გარეთ. ქრონიკული მარტოობით ინფიცირებული ვარ და ვერა და ვერ შევეგუე უკურნებელ სნეულებას. არასასურველი პირი ვარ, მე ვერ ვარ. არ ვღალატობ ჩვეულებას, ისევ ჩავშლი წვეულებას, ფასადური ღიმილი და შაბლონური დიალოგი. ნახევრად მეგობარი, ნახევრად პროქტოლოგი. გამარჯობა, როგორ ხარ და არა მიშავს, თიშავს ტვინს და ყველაფერს ნიშნავს და არაფერია ამ სიტყვების მიღმა, ხედავ არაფერი დაგრჩა. ერთი ორი სიტყვა ყველაფერი დაგეხარჯა. და ასე ტკბილად ცხოვრობს მთელი ქალაქი, თან საუკუნე გეყოფათ ლუბრიკანტის მარაგი, აგიტაცია, ტივი აგიტაცია და შენამდეც მოვიდა შავი რადიაცია, ბლეფის დაჯერება და გაჩერება და დასვენება. ეს მე არ მგავს, მე ვამჩნევ და ვარჩევ რას ვაჩვევ თავს. და ვინც გაბედავს, რომ დატოვოს ბერმუდის სამკუთხედი, ის მიხვდება რას ვამბობ.